Ger marto mgeroda, mere mokle shortian gogostan ertat gamovida scenaze da simghera saukunis hitad aktsia. Ara erti dueti chatsera, romolta tsarmatebis mtavari mizezits misi gamorcheuli khma da tavisive shekmnili tekstebia. Amjerat Lexeni akhal potentsiur hits Marita Rokhvadzestan ertat gvtavazobs. Ori momgherlis kollaboratsias es guli moipare khvia, tumtsa unda aghenishnos rom namushevari Lexos tsveli shemokmendebis gan sakmaot ganskhvabebulia. Povida dro, vela pris, vela nai rigagebit. Da duet imi tomro, maso kat shukmeni zeti singera romen smushevat koro iko hit. Ikne voda potenciuri, anu igu duet ebro maxeni mzgavsi, mzgagzeli bada. Vela mesat koro, agatsa imis gagzeli baga movida ora da. Idi arat kom da chemi iko. Marita imi tomro, am singera zo ubrot 80% pirde voda vokali, agatsa seti gansakutsebuli, gansakutsebuli romen singerib da kargat. Da plus simgheris garda ar vici rotsa nakhvat miqtebit ro ik ragatsa repis elementebsats asrulebs igve marita ra anu gogos es unda sheestrulebina მიუხედავად იმისა, რომ ბოლო წლების განმავლობაში სატელევიზიო სფეროში აქტიურად აღარჩნდება, ყოველთვის ხაზს უსვამს, რომ თავისი მსმენელისთვის მუშაობას არ წყვეტს. თვეების განმავლობაში 16-მდე სიმღერა დააგროვა, რაც ახალი ალბომის გამოსაშვებად სრულიად საკმარისია. კრებული სავარაუდოდ დღის სინათლეზე ზაფხულში გამოვა. În perioada sub mușaob, iar albumii mă facturau atât zătul cu ertii simbrele dăm cu chestia cu tastrule pe albumis. Da, am izbolom de care da zălian mali, am zăpcu sub pe icrima, sub albumis atât cu mete cu mete simbrele grov de ba. Da, aris absolut rad gans cu ai buli simbrele mi cu ana ertii matenges cu ana nexasia, atis mengon ertii team raval peruani albumi rad mi conia rad. Mis mendes kanie westi uechvelit khota mistvisats rom damezera teksti quella sus da chekheba Marita Rokhvadzestan ertat gadagebul klips shesatsloa erti shekhedvit gegonot rom amor momgheral saerto araperi akt magram tavis droze verts veravini fikrebda rom Lexos da Tiko Sadunishvilis kollaboratsia 10 tsleulebs gauzlebda Maritas da Lexsenis videos didi nazili Kikala studioshia gadagebuli amukanasnelze mushaoba ramodeni metve midioda shegi albats khvashi gansva საკმაოდ დიდხანს მუშაობდით, ნუ დიდხანს იმიტომ რომ ძალიან პედანტურად მიუდექით ამ საქმეს. გადაღებული არის იქ რაღაცა არის სხვადასხვა ადგილები, სადაც გადავიღეთ, მაგრამ განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, კიკალა სტუდიოში ვიმუშავეთ და ძალიან დამეხმარა კიკალა, დიდი მადლობა ამისათვის მას. ის რომ არა შეიძლება ასეთ შედეგი არც მიგვეღო. გიორგი აფციაური დამეხმარა ძალიან, რომელსაც თავისი ბიჭები დამახმარა. ანუ ასე კოლექტიური მუშაობით კარგი გამოვიდა და გადაღებები მიდიოდა პლუს სტუდიური გადაღებების გარდა მიდიოდა გარე გადაღებები რა ანუ სასწირდებოდა იდეას და სცენარს და საკმაოდ ასე თქვა დიდხანს მიმუშავეთ მე რა დიდხანს ამონტაჟეთ და გამოგვივიდა რაღაც აღარ მინდა დაწყება თავიდან ქართველი რეპერი უკვე 34 წლისაა და 6 წლის ილიას мама. ალბათ მისი ოჯახური ჩამოყალიბება გახდა იმის მიზეზი, რომ ლექსო ქავთარაძე ეკრანებზე ისე აქტიურად აღარ ჩნდება. ამბობს, რომ ცხოვრების ამ ეტაპით ძალიან ბედნიერია. ილია ხასიათებით დედას გკავს. სმენა აქვს, მაგრამ უფრო ცეკვა უყვარს. მე თვითონ ვარ ეგეთი, მაგრამ თვითონ ცოტა ჯიუტია. ილია და ახლა ვცდილობ რომ აი მაქსიმალურად მეგობრულად მიუდგე და არ უყურებ რაღაცაი დოგმებით და რაღაცაი მეებით სკეპტიკულად ძალიან არ უყურებ. ცოტა არის ხოლმე პერიოდები ვათამამ კიდევაც რაღაცებს ვასწავლე ვარიგებ, მაგრამ ახლა 6 წელს ხდება წელს სკოლაში მიდის და ეს ცალკე პრობლემა ყოფილა იქ 1000 ნიუანსი 1000 რაღაცა ნუ უკვე ვარ სკოლაში მოკლედ და არ ვიცი მე ახლა გამოჩდება სკოლის ასაკიდან რა საითაც გაიწეს მე მაქსიმალურად მინდა რომ ხელი შეუწყო და არაფერში არ ზღუდავდა. Arc imis tkma ar miqvas da tramafit ver uitkino jer verasens ver uamchino ki ak ragatsebi cekva uqvas musikasats usmes ragatsebs chartavs tavis tkma ra amas droachvenebs ai
ჩემი სიტყვა არ გავსვისა ჩემია ქართულია ჩემი გზები და სექს ნები და ქარავის სულია თუ ლექსენის ეკრანზე გამოჩენა გაგიხარდათ ესე იგი თქვენც იმ თაობის წარმომადგენელი ხართ რომელსაც ერთ ოჯახად მცხოვრები პატარა ქართული შოუ ბიზნესი ახსოვს რაც შეეხება სიმღერაზე ეს გული მოიპარე გადაღებულ კლიპს ამ უკანასკნელს music box-ის მაყურებელი ტელესივრცეში პირველად იხილავს მიხარდება თუ კი ცოტას დამიფასე თუ მილი მაოცებს მაგიჟებს შენი ღიმილი ბედნიერება არ არის თუ არ იქნება ტკივილი რამდენი ღამე